მსჯელობა ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის საკითხებზე შემუშავებულ საკომუნიკაციო სტრატეგიასა და სამოქმედო გეგმაზე ნარატივით რამდენიმე წამში. თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალი წელს მე-20-ად გაიმართება. დეტალები 4 შაბათის გადაცემაში. გერმანიაში 2018 წლის ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საქართველოს საპატიო სტუმარი ქვეყნის პავილიონის კონცეფციის 500 ლიტერატურული და 100 კულტურული ღონისძიებების პრეზენტაცია გაიმართა. დღეს 9 მაისია, გილოცავთ ფაშიზმზე გამარჯვების დღეს, მზიანი ამინდია მზადვართ ამბის თხრობისთვის. ამასობაში საფრანგეთის ქალაქ კანში ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული კინოფესტივალი 71-ად აიღებს სტარტს. წელს ჟიურის პრეზიდენტი ავსტრალიელი მსახიობი კეით ბლანშეტი გახლავთ, ჟიურის სხვა წევრები, ჩინელი მსახიობი ჩენგ ჩენი, ამერიკელი სცენარისტი, რეჟისორი და პროდიუსერი ავა დიუვერნი, ფრანგი რეჟისორი, სცენარისტი და პროდიუსერი რობერტ გედიგიანი, ასევე ფრანგი მსახიობი ლეა სეიდუ, ამერიკელი მსახიობი კრისტენ სტიუარტი, კანადელი რეჟისორი და სცენარისტი დენის ვილნევი და სხვები იქნებიან. ფესტივალს 2 ოსკარის მფლობელი რეჟისორის ასგარ ფარჰადის ფილმი Everybody Knows ხსნის ჟიურის წევრებს ფესტივალის ფარგლებში პირველი ოფიციალური ფოტოსესია უკვე ჰქონდათ, შემდეგ კი ჟურნალისტებთან შესახვედრადაც გაეშურნენ. ინფორმაცია კი ყველა ქვეყნის ჟურნალისტისთვის ხელმისაწვდომია და არ გამოგრჩება ცხადია. მოვლენები ნარატივით ვნახოთ 4 შაბათის გადაცემის ანონსი და სტუმრების ჩამონათვალი. დღეს დილომშვიდობის. ოთხშაბათის ნარატივი და საინტერესო ამბის თხრობა აქტუალურ საკითხებთან ერთად. სტუმრების ბლოკში გვანცა გიორგაძე, ნევროლოგი და ქეტევან ნატრიაშვილი, განათლების მინისტრის მოადგილე. ეს ქალების ნარატივია. გვანცა ლაღიძესთან ერთად. ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის საკითხებზე შემუშავებულ საკომუნიკაციო სტრატეგიასა და სამოქმედო გეგმაზე იმსჯელეს გენდერული თანასწორობის უწყებათა შორისი კომისიის კომუნიკაციის სამუშაო ჯგუფის შეხვედრაზე, რომელსაც ადამიანის უფლებათა დაცვისა და გენდერული თანასწორობის საკითხებში საქართველოს პრემიერ-მინისტრის თანაშემწე სოფო ჯაფარიძე უწყებოდა. საკომუნიკაციო სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმის შემუშავების მიზანია ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის საკითხებზე საქართველოს მთავრობის ერთიანი საკომუნიკაციო ჩარჩოს შექმნა, რომლის ფარგლებშიც კომისიაში შემავალი უწყებები თემატურ ღონისძიებებს დაგეგმავენ და განახორციელებენ. ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის საკითხებზე კომუნიკაციის ერთიანი სახელმწიფო ხედვისა და მიდგომების ჩამოყალიბება ხელს შეუწყობს სახელმწიფო უწყებების მიერ კოორდინირებულ შედეგებზე ორიენტირებულ მუშაობას და უფრო ეფექტიან სახელმწიფო უწყებების მიერ განხორციელებულ საკომუნიკაციო ძალისხმევას. საკომუნიკაციო სტრატეგია და სამოქმედო გეგმა უწყებათა შორისი კომისიის უახლოეს ხდომაზე დამტკიცდება. სამუშაო ჯგუფის ძირითად ფუნქციას კი წარმოადგენს ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის საკითხებზე ეროვნული კომუნიკაციის სტრატეგიისა და სამოქმედო გეგმის განხორციელების კოორდინაცია და მონიტორინგი. ჯგუფის მუშაობას ტექნიკურ მხარდაჭერას უწევს გაეროს ქალთა ორგანიზაცია, არ გამოგრჩება არც ეს მნიშვნელოვანი საკითხი ცხადია. ნათია მეზრუშვილმა განაცხადა, რომ ლიბერალიზაციაზე დაუსრულებელი საუბრები ნარკოდანაშაულს ახალისებს. გსურს გამოვეხმაუროთ ბოლო დღეების განმავლობაში ნარკოტიკულ საშუალებებთან დაკავშირებით გამოთქმულ მოსაზრებებს, რომ თითქოს არსებობს მავნე და არამავნე ნარკოტიკები, რომ თითქოს მეფედრონი, კლავს და სხვა სინთეტიკური ნარკოტიკი ან ჰეროინი არა. ამგვარი მსჯელობა ისევე როგორც დაუსრულებელი საუბრები ლიბერალიზაციაზე მხოლოდ ახალისებს ნარკოდანაშაულს, ახდენს ნარკოტიკების პროპაგანდას და ხელს უშლის პრევენციას, განაცხადა საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილემ, რომელიც ცოტა ხანში გააგრძელებს უკვე საუბარს ქალების ნარატივის სერიალში, ამას აუცილებლად გააგებინებთ წინასწარ. საქართველოს წიგნის გამომცემელთა და გამავრცელებელთა ასოციაცია 31 მაისიდან 3 ივნისის ჩათვლით გიწვევთ თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალზე, რომელიც წელს მე-20-ად გაიმართება, როგორც უკვე აღნიშნეთ. თბილისის წიგნის საერთაშორისო ფესტივალი 2018-ის ფოკუს ქვეყანა გერმანია, პირველად ფესტივალის ისტორიაში ფრანკფურტის წიგნის ბაზრობა მრავალრიცხოვანი დელეგაციით ეწვევა თბილისს და პავილიონში საკუთარი სტენდით წარსდგება. ფესტივალი ფრანკფურტის წიგნის ბაზრობის ორგანიზატორებს, გერმანელ გამომცემლებს და 3 თანამედროვე ავტორს უმასპინძლებს ულა ლენცე, ოლგა გრაზნოვა და კატია პეტროვსკაია ფესტივალის ფარგლებში ღონისძიებებს გამართავენ და მკითხველსაც შეხვდებიან ცხადია. ფესტივალი წელს საიუბილეო თარიღთან დაკავშირებით ჩატარდება ექსპო ჯორჯიას მე-11 და მე-6 პავილიონებში. ოფიციალური გახსნის ცერემონია გაიმართება, როგორც უკვე აღნიშნეთ, 31 მაისს. ამასობაში გერმანიაში 2018 წლის ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე საქართველოს საპატიო სტუმარი ქვეყნის პავილიონის კონცეფციის 500 ლიტერატურული და 100 კულტურული ღონისძიების პრეზენტაცია გაიმართა. ღონისძიებას წამყვანი გერმანული მედიის და ფრანკფურტის კულტურული ინსტიტუციების ხელმძღვანელები დაესწრნენ. ფრანკფურტში ასევე გაიმართა ანა კორძაიას ამადაშვილისა და დავით გაბუნიას ლიტერატურული ღონისძიება წიგნების მაღაზიების წარმომადგენლებისთვის. ცხადი არ გამოგრჩება მნიშვნელოვანი მიმდინარე სიახლეების შემდეგ კიდევ ერთი აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხი სიახლეები საქართველოს განათლების სფეროში და საინტერესო სტუმარი რამდენიმე წამში ქალების ნარატივის სერიალში დაგველოდეთ.
ბარონესა მარგარეტ ჰილდა ტეტჩერი, იგივე რკინის ლედი, გაერთიანებული სამეფოს პრემიერ-მინისტრი და კონსერვატიული პარტიის ლიდერი, მე-20 საუკუნის ყველაზე ხანგრძლივი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი და 2016 წლამდე ამ პოსტზე ერთადერთი ქალბატონი იყო. მეცახელი რკინის ლედი მის უკომპრომისო პოლიტიკასა და ლიდერობის სტილთან ასოცირდებოდა. მან დანერგა პოლიტიკა, რომელიც ცნობილი გახდა როგორც ტეტჩერიზმი. ტეტჩერი 1925 წლის 13 ოქტომბერს ინგლისის პატარა ქალაქ გრენთემში დაიბადა. მარგარეტ რობერტსი 1930 წლის 3 სექტემბერს ზოგად საგანმანათლებლო სკოლაში შეიყვანეს. 1941 წლისთვის ის ნოტინჰემის უნივერსიტეტსა და ლონდონის უნივერსიტეტის ბედფორდ კოლეჯში სწავლობდა. მოგვიანებით კი მიზანს მიაღწია და სამერველი სტუდენტიც გახდა. მარგარეტ რობერტსი ჯერ კიდევ სტუდენტობის პერიოდიდან ჩაება პოლიტიკურ საქმიანობაში და ოქსფორდის უნივერსიტეტის კონსერვატორთა ასოციაციის წევრიც გახდა. მალე ის ასოციაციის პრეზიდენტად აირჩიეს. ეს მის ცხოვრებაში ერთ-ერთი პირველი დიდი წარმატება იყო. 1947 წელს მარგარეტს მეორე კლასის მეცნიერებათა ბაკალავრის ხარისხი მიენიჭა, რის შემდეგაც დაიწყო მისი პოლიტიკური საქმიანობა. 1974 წელს ჩაეყარა საფუძველი ახალი კონსერვატორების კონცეფციას, რომლის ლიდერიც მარგარეტ ტეტჩერი გახდა. 1979 წელს ტეტჩერი პრემიერ-მინისტრი გახდა. 1983-87 წლებში აირჩიეს მეორე ვადით. სწორედ ამ პერიოდში ტეტჩერი საქართველოს ეწვია და იმდროინდელ მაღალ ჩინოსნებს შეხვდა. ამავე წლის არჩევნებზე ტეტჩერი მესამე ვადით აირჩიეს. რკინის ლედი ასე ეწოდება ბრიტანულ-ფრანგულ ბიოგრაფიულ დრამას, რომლის პრემიერაც 2011 წლის 30 დეკემბერს შედგა. ტეტჩერის როლს მსახიობი მერილ სტრიპი ასრულებს. რკინის ლედი 2013 წლის 8 აპრილს 87 წლის ასაკში გარდაიცვალა. დიდი ბრიტანეთის ახალ და უახლეს ისტორიაში სამი ვადით არჩეული პრემიერ-მინისტრი არ ყოფილა. ამ მხრივ მარგარეტ ტეტჩერმა კიდევ ერთი რეკორდი მოხსნა. მთავრობის 4 პუნქტიანი გეგმა და სასარგებლო პროექტები განათლების სისტემაში, სიახლეები უმაღლეს განათლებაში, პროფესიულ განათლებაში, ზოგად განათლებასა და ახალგაზრდული პოლიტიკის მიმართულებით, სტუმარი, რომელსაც თავად აქვს პირადი განათლებისთვის უამრავი პროდუქტიული დრო დათმობილი და ახლა სხვა უამრავი ადამიანის განათლებას უწყობს ხელს, მზადაა ნარატივისთვის. განათლების მინისტრის მოადგილე ქეტევან ნატრიაშვილი სტუმრად გადაცემაში. მოგესალმებით, ბატონო ქეტევან, უღრმესი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. ძალიან დიდი ხანია მინდა რომ ნარატივის სტუმარი იყოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საინტერესო ამბის თხრობა შეგიძლიათ. ცხადია და არაჩვეულებრივი გადმოცემის უნარი გაქვთ, კიდევ ესეც ხმამაღლა უნდა აღვნიშნო. რამდენად კომფორტულად ხართ ჩვენ სერიალში? ძალიან დიდი მადლობა მოწვევისათვის. მე დიდი ხანია სურვილი მაქვს რომ მოვიდეთ თქვენთან გადაცემაში და ვესაუბროთ თქვენს მაყურებელს, იმიტომ რომ აქტიური მაყურებელი ვარ მე თვითონ თქვენი გადაცემის. უღრმესი მადლობა, ჩემთვის ეს мотиваცია ნამდვილად. ახალი გეგმის განხილვით დავიწყოთ დიალოგი, რას ემსახურება საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრის მიერ წარდგენილი გეგმა, რომელიც აგერ უკვე 2 დღეა განხილვის საკითხად არის და ძალიან პროდუქტიული მიმართულებები ისახება. გეგმა არის ძალიან მნიშვნელოვანი, რამდენადაც მოიაზრებს ცვლილებებს განათლების ყველა საფეხურზე, ყველა დონეზე და ეს არის ერთიანი ხედვა, სადაც არის განათლებაც, მეცნიერებაც და ახალგაზრდული პოლიტიკაც. ეს ერთიანობა არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გასულ წლებში იყო გარკვეული მცდელობები, ვთქვათ, ყოფილიყო განვითარების ღონისძიებები მიმართული კონკრეტულ საფეხურზე, დონეზე, ცალკე პროფესიულს ვავითარებდით, ზოგადი განათლების კუთხით ძალიან ბევრი ღონისძიება გაკეთდა, თუმცა კონსოლიდირებული ხედვა განათლებისა და მეცნიერების მიმართულებით არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ცალკე განათლების დონეებით განვითარება შეუძლებელი, აუცილებელი არსებობდეს კავშირები და აუცილებელია სისტემა მუშაობდეს იმგვარად და იმგვარად იყოს მოწყობილი, რომ საქართველოს მოქალაქეს აძლევდეს შესაძლებლობას, რომ თავისუფლად იზმოძრაოს, ასე ვთქვათ, განათლების ვერტიკალზე და ჰორიზონტალზე. განხორციელდეს სხვა მიმართულება. პუნქტებად მოვყვეთ. ქეთი, პროფესიული განათლება, უმაღლესი განათლება, ზოგადი ჩამოვყევით. ძალიან ბევრი სიახლეა, ახლა დრო არ გვეყოფა, ცხადია ამ ყველა სიახლის ჩამოსათვლად, თუმცა მთავარი და მნიშვნელოვანი პირველი ნაბიჯები, რომელიც გადაიქმნება გეგმის მიხედვით. ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ ფოკუსი მთლიანად წარმოდგენილი ხედვის გახლავთ განათლების ხარისხის გაუმჯობესება და ხარისხზე იქნება ფოკუსირებული ყველა ის ღონისძიება და ძალისხმევა, რომელსაც განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო გაატარებს. ზოგადი განათლების კუთხით, რა თქმა უნდა, განათლების ხარისხი, ეს არის შინაარსი, ეს არის მასწავლებელი, ეს არის სახელმძღვანელო, ეს არის უსაფრთხო და პოზიტიური გარემო და ეს არის თანამედროვე ტექნოლოგიებიც, რომელიც აუცილებლად უნდა დაინერგოს და ყოველივე ეს გათვალისწინებული არის, რა თქმა უნდა, ხედვაში. ჩვენ
გულისხმობთ იმას, რომ ყველა მასწავლებელს ექნება თანაბარი შესაძლებლობა, რომ აიმაღლოს კვალიფიკაცია და იმუშაოს განვითარებაზე, რასაკვირველია ეს მნიშვნელოვანი არის სახელმძღვანელოების განვითარების პარალელურად და ახლა უკვე დაწყებული არის პირველი მე-6 კლასის სახელმძღვანელოების გადამუშავება და მნიშვნელოვნად არის გაუმჯობესებული ხარისხი, როგორც ჩვენ ვაკვირდებით. მომავალ წლებში, რა თქმა უნდა, დაგეგმილია, რომ სრული, ასე ვთქვათ, სერიების სახელმძღვანელოების ჩანაცვლდეს ახალი სახელმძღვანელოებით, რომელიც შინაარსიც იქნება შესაბამისი სწორედ ჩვენ ზღირებულებებთან და რა თქმა უნდა, თვითონ სახელმძღვანელოს ხარისხიც იქნება უკეთესი. ჩვენ აქ ვსაუბრობთ მანდატურის გაუმჯობესებულ, ასე ვთქვათ, ფუნქციებზე, ჩვენ ვსაუბრობთ უსაფრთხო პოზიტიურ გარემოზე და ასევე ვსაუბრობთ, ვთქვათ, ისეთ თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვაზე სკოლებში, როგორც არის მაგალითად Minecraft-ის საგანმანათლებლო მოდელი, რომელიც საპილოტე რეჟიმში შევა ზოგად საგანმანათლებლო სკოლებში თავიდან და მერე უკვე გავრცელდება და დაინერგება. მოგეხსენებათ, ეს ძალიან პოპულარული არის ბავშვებში და მთავარია, რომ ჩვენ მოსწავლეებს, ჩვენს ახალგაზრდებს, ბავშვებს მივუდგეთ უკვე თანამედროვე მეთოდოლოგიით, თანამედროვე მათ მოსაჭიროებებით გამართვალისწინოთ. დავსვა კითხვა გუშინ მქონდა კვლევის მიმოხილვა, სადაც აღნიშნულია, რომ სკოლის მოსწავლეების მხოლოდ 14% ქეთი აღიქვამს საკითხული შინაარსს. შეფასების და გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ იქნა ჩატარებული კვლევა, რომელიც 2006 წლიდან ტარდება უკვე საერთაშორისო კვლევა. როგორ უნდა ავამაღლოთ დონე და თქვენი შეფასება სწორედ აი ამ პროცენტულ მაჩვენებელთან მიმართებაში? აქ არის სხვაობები ქალაქებსა და რეგიონებს შორისაც, თუმცა საერთო სურათი არის ასეთი. როგორც აღნიშნეთ გუშინ, 2006 წლიდან გაუმჯობესებული ვითარება მაინც ხდება გარკვეულწილად პროცენტული მაჩვენებლით, თუმცა მაინც საგანგაშოა მდგომარეობა სკოლის მოსწავლეებში საკითხული შინაარსის აღქმასთან დაკავშირებით. თქვენი შეფასება ამ ციგნიერებასთან დაკავშირებულ კვლევაზე საუბრობთ თქვენ. რა თქმა უნდა, მცირედი გაუმჯობესება არის, საკითხავია ის, არის თუ არა ეს გაუმჯობესება თანაზომადი იმ რეფორმებისა, რაც განახორციელა სახელმწიფომ და რა თქმა უნდა, არის თუ არა ეს ის გაუმჯობესება, რომელიც ჩვენ გვაწყობს. ჩვენ რა თქმა უნდა გვინდა მეტი, ჩვენ გვჭირდება უკეთესი ვითარება ამ მხრივ ციგნიერების დონე, რა თქმა უნდა იყოს უკეთესი და შესაბამისად ჩვენ გვჯერა, რომ სწორედ ამ გეგმის, გაჟღერებული წარდგენილი გეგმის შესაბამისად ის ღონისძიებები, რასაც გავატარებთ, მნიშვნელოვნად დაგვეხმარება, რომ გაუმჯობესდეს ციგნიერების მაჩვენებელიც ჩვენს მოსწავლე ახალგაზრდობაში. წინასწარ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყველა იმ პუნქტის შესრულების შემდეგ, რასაც გულისხმობს გეგმა, სწორედ შეიცვლება ძალიან ბევრი რამე პოზიტიურ ჭრილში, ნამდვილად, იმიტომ რომ იქ ჩაშლილია ძალიან ბევრი საკითხი, რომელზეც ეტაპობრივად მოგვიწევს საუბარი ჩვენს გადაცემებში, ცხადია, მოიცავს ძალიან ბევრ მიმართულებას. დაფინანსება თუ გაიზრდება, ეს არის საინტერესო. დაფინანსება სტაბილურად მზარდი არის 2013 წლიდან, თითქმის გაორმაგებული არის განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ბიუჯეტი, თუ კი შევადარებთ წინა წლებს, ვთქვათ 2012 წლის ბიუჯეტს და ვფიქრობთ, რომ ეს სტაბილური ზრდის ტენდენცია უნდა შენარჩუნდეს, იმიტომ რომ ძალიან ამბიციური გეგმები არის განვითარებაზე ორიენტირებული და ამას რა თქმა უნდა შესაბამისად დასჭირდება ფინანსური რესურსიც. არა მხოლოდ ფინანსური რესურსია აქ მთავარი, რა თქმა უნდა, ის ამოცანები, რომელიც არის დასახული მაგალითად ციგნიერებაზე ვსაუბრობთ, თუ კი განათლების ხარისხის გაუმჯობესებაზე ვსაუბრობთ და ჩვენი ქვეყნის მოქალაქის ცხოვრებისთვის მომზადებაზე ვსაუბრობთ. აქ თვითონ ფოკუსი იცვლება განათლებაშიც, გადადის უფრო სააზროვნო, ასე ვთქვათ, ამოცანებზე, თვითონ აზროვნებაზე ორიენტირებული, აზროვნების განვითარებაზე ორიენტირებული. როგორც ბავშვისთვის, ისე სტუდენტისთვის, ისე რა თქმა უნდა, ზრდასრული ადამიანისთვის, მინდა გამოყოთ თანამშრომლობა საერთაშორისო სასწავლებლებთან, ეს პუნქტიც არ მინდა გამოგრჩეს. გაიზარდა თუ არა მათი რიცხვი და ასევე პროფესიულ განათლებასთან მიმართებაში იყო სწორედ საერთაშორისო სასწავლებლები ნახსენების სიაში. მაინტერესებს, რამდენად გაიზარდა რიცხვი და რამდენად პროდუქტიული იქნება ეს მიმართულება. პროფესიული განათლების ინტერნაციონალიზაცია ხდება აქტუალური. მოგეხსენებათ, რომ ჩვენ მოვამზადეთ პროფესიული განათლების შესახებ ახალი კანონპროექტი, რომელიც მთავრობამ განიხილა და წარუდგენს პარლამენტს განსახილველად და ამ საგაზაფხულო სესიაზე იმედი გვაქვს, რომ დასრულდება ამის განხილვა. კანონპროექტი მომზადებული არის ყველა დაინტერესებული მხარის ჩართულობით და რაც მთავარია, პასუხობს ყველა იმ გამოწვევას, რომელიც პროფესიული განათლების წინაშე დგას დღეს. აუმჯობესებს პირველ რიგში, რა თქმა უნდა, კავშირებს ზოგად განათლებასთან. ანუ როგორც დასაწყისში აღნიშნე, არ შეიძლება ცალკეული საფეხური განვიხილოთ ცალკე მოწყვეტით. ზოგადი განათლება უნდა იყოს მჭიდრო კავშირში პროფესიულ განათლებასთან, ადამიანს უნდა შეეძლოს, რომ სკოლიდან, თქვა 9 კლასს რომ დაასრულებს, თუ გადაწყვეტს პროფესიული განათლების მიღებას, წავიდეს ამ მიმართულებით, ოღონდ კონკრეტულ პროგრამებზე, სადაც ეს საჭიროა, მას უნდა შეეძლოს ზოგადი განათლების მიღების გაგრძელებაც, რაც აუცილებლად გამოადგება მერე უკვე უმაღლესი განათლების მიღების კუთხით და ეს არის, რა თქმა უნდა, კავშირი უმაღლეს განათლებასთანაც, პროფესიულ განათლებასა და უმაღლეს განათლებას შორის. ყველაფერი ერთმანეთთან კავშირშია.
პროფესიული განათლება მჭიდრო კავშირში არის შრომის ბაზრის მოთხოვნებთან და ამაზეც კიდევ ცალკე ღონისძიებები არის კონცენტრირებული, რა თქმა უნდა, და ინტერნაციონალიზაცია ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო ხელს შეუწყობს პროფესიული განათლების ხარისხის გაუმჯობესებას, ამ კუთხითაც გარკვეული ნაბიჯები გადადგმულია და იმ მაგალითად 1000 წლეულის გამოწვევის კორპორაციის მეორე კომპაქტის ფარგლებში 12 მილიონი დოლარი საგრანტო კონკურსი გამოცხადა და ამ გზით დაიხარჯა და ძირითადად იყო ორიენტირებული იმაზე, რომ პროფესიულ საგანმანათლებლო დაწესებულებებს ქონოდათ მჭიდრო კავშირი და პარტნიორობა ქონოდათ ბიზნესთან, კერძო სექტორთან და ასევე ქონოდათ პარტნიორობა უცხოეთში წამყვან პროფესიულ სასწავლებლებთან. და პროგრამები, რომლებიც შემუშავდა, არის ძალიან მაღალი ხარისხის, საერთაშორისო სტანდარტის და უმეტესობა საერთაშორისო სერტიფიცირებით მთავრდება. დაახლოებით 45-მდე პროგრამაზე ვსაუბრობთ. ანუ ეს ტენდენცია აუცილებლად უნდა იქნას შენარჩუნებული და სისტემურად უნდა მოწესრიგდეთ, რაზეც ასევე კანონპროექტი, ასე ვთქვათ, მსჯელობს და განიხილავს ამ შესაძლებლობას და ვფიქრობ, რომ სისტემურად მოწესრიგდება. მოგცემს ცხადია. თავად მსუყე გამოცდილების ფრონტზე ქეთი გაქვთ უცხოეთში მიღებული განათლება, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში თუ არ ვწდები, რას უწყობს ხელს საერთაშორისო განათლება თქვენს მაგალითზე? რა თქმა უნდა, პირველ რიგში აფართოვებს თვალსაჩინოს, ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ რომ ვიცნობდეთ სხვა ქვეყნების კულტურასაც, უნდა ვიცნობდეთ მათი განათლების სისტემასაც, სადაც მაღალი ხარისხი არის განათლების, ასევე რა თქმა უნდა, თვითონ ცოდნის ხარისხიც გაუმჯობესებულია და ჩვენ მოგეხსენებათ, რომ უცხოეთში განათლებას სახელმწიფო აფინანსებს კიდეც, ამისათვის საერთაშორისო განათლების ცენტრი გვაქვს და ხელს ვუწყობთ, რომ ჩვენ ახალგაზრდებმა მიიღონ განათლება უცხოეთში, წამყვან უნივერსიტეტებში და შემდეგ დაუბრუნდნენ საქართველოს და ეს ცოდნა აქ გამოიყენეს. რეალიზება უცებად საქართველოში უნდა მოხდეს ცოდნის ცხადია. ბევრი გიმუშავიათ როგორც ბიზნესის განვითარების მიმართულებით, ისე ტურიზმის, ტრანსპორტის სამინისტრო, აგრარული განვითარება, ბევრი მახსენდება, ჩამონათვალი ვრცელია აქაც და სხვა მრავალი. სად გრძნობს განათლების მინისტრის მოადგილე თავს ყველაზე კომფორტულად? რომელ სფეროში? განათლება, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ განათლება არის, ასე ვთქვათ, ის სფერო, რომელიც ყველა დანარჩენ სფეროს ეხება და წარმოუდგენელია ნებისმიერი ინდუსტრიის სფეროს განვითარება განათლების გარეშე. ძალიან საინტერესო არის ჩემთვის ვთქვათ ეს კერძო საჯარო პარტნიორობის საკითხები, იმიტომ რომ მე განათლება მაქვს მიღებული როგორც საჯარო ადმინისტრირების კუთხით, ისე ბიზნეს ადმინისტრირების კუთხით და რაღაც გადამკვეთი წერტილი ჩემთვის იყო საჯარო კერძო სექტორების პარტნიორობა, რომელიც არის ასე ვთქვათ მართლაც მნიშვნელოვანი თვითონ პროფესიული განათლების განვითარებისთვის, იმიტომ რომ პროფესიული განათლება კერძო სექტორის გარეშე ვერ ვითარდება და არც არის საჭირო. შესაბამისად, ამ კუთხით ვფიქრობ, რომ ჩემთვის ძალიან საინტერესოა, რა თქმა უნდა. დაამატებით რომელიმე პროფესიას თქვენს ურიცხ ჩამონათვალს. ზოგადად არსებობს კვლევები, რომლის მიხედვითაც ადამიანი დაახლოებით 5-ჯერ ან 7-ჯერ იცვლის ცხოვრების განმავლობაში, ასე ვთქვათ, მიმართულებას. ძალიან გამოვრიცხავ, რომ სამომავლოდ კიდევ რაიმე შევმატო. მაგალითად, არტში გიხილოთ თქვენი ვიზუალით უნდა ვითარდებოდეს. არტი მართლაც ძალიან მაინტერესებს. სხვათა შორის პროფესიულ განათლებას შეიძლება ძალიან მჭიდრო კვეთა ჰქონდეს არტთან და მე სულ ვამბობ, რომ აი რომელ პროფესიას დაეუფლებოდიო მეკითხებიან და ვამბობ, რომ მაინტერესებს შედუღება ძალიან. და რატომ შედუღება? ისეთი საინტერესო, ასე ვთქვათ, არტის ნიმუშების გაკეთება შეიძლება თუნდაც ამ შედუღებითაც, რომ გაოცდებით. ძალიან დიდი მადლობა მამოტივირებელი და საინტერესო ნარატივისთვის. მეგელოდებით არაერთ ქსის კვლავ ქალების ნარატივის სერიალში ქეტევან ნატრიაშვილი განათლების მინისტრის მოადგილე სტუმრობდა მრავალმხრივი სხვა მიმართულების მქონე განათლებით და ასევე პროფესიული გზით, რომელსაც დროთა განმავლობაში აუცილებლად ჩამოვშლით ქალების ნარატივის სერიალში. უღრმესი მადლობა მას მობრძანებისთვის. განათლება უკვე ჩაის შესახებ უნდა მივიღოთ. მორიგი სასარგებლო ინფორმაცია გვანცა სარალიძემ პალედეტედან უნდა მოგვაწოდოს. ექსპერტული შეფასება დილიდან მნიშვნელოვანია. გვანცა, მოგესალმებით. გვანცა, გამარჯობა. მიხარია რომ მივესალმებით თქვენს მაყურებელს პირველ რიგში და მიხარია რომ კიდევ თქვენს ეთერში ვართ. მათ ვინც წინა ჩართვაში ვერ გვიყურა, შეგახსენებთ რომ ჩვენი მაღაზია მდებარეობს ჭავჭავადის 33 ნომერში. წინა ჩართვებში ჩვენ მოგიყევით შავჩაის შესახებ, მოგიყევით მწვანე ჩაის შესახებ და დღეს კიდევ ერთ-ერთი ჩემი ყველაზე საყვარელი ჩაის ჯერი დადგა. ეს არის იაპონური მწვანე ჩაი მაჩა, რომელიც ძალიან გამორჩეულია იმით რომ მომზადების, ჯერ მოყვანის, მერე მომზადების და დამუშავების განსხვავებული ტექნოლოგიით გამოირჩევა. ეს არის ჩაი, რომელიც სპეციალად იზრდება მზის სხივების განმოშორებით. შესაბამისად, უფრო სასარგებლოა ვიდრე ჩვეულებრივი მწვანე ჩაი, იმიტომ რომ მზის სხივების განმოშორებით, ანუ მზისგან აღებულობს ის იმდენ ვიტამინს, რამდენიც ღებულობს მიწისგან. მაჩა არის პუდრის სახით, ის უფრო ჩემთვის საკვები დანამატია ვიდრე სასმელი, იმიტომ რომ მთლიანად იხსნება წყალში და შემდეგ, ანუ თავის სპეციალური ცერემონიის თასი აქვს, ის ჯერ კიდევ სამუარების
დროინდელი სასმელია, რომლებიც მრავალ საათიანი მედიტაციის წინ მიირთმევდნენ მაჩას 7-8 საათის განმავლობაში მაჩას კოფეინი ორგანიზმზე მოქმედებს ძალიან სასარგებლოდ და ამხნევებს ორგანიზმს. რაც შეეხება მაჩას მომზადებას, ძალიან მარტივი, ანუ წყლის ტემპერატურა უნდა იყოს 70-75 გრადუსი. 2 კოვზი მაჩა უნდა მოვიღოთ აი სპეციალური სპარტულა, სპეციალური ჯოხიმისთვის და შემდეგ ანუ უნდა გაითქვიფოს ბამბუკის ხელნაკეთი ეს აქსესუარით, რომელიც და შემდეგ მივხვდეთ მაჩას. კაცრავად. ასევე ჩვენ გვაქვს მაჩა კაკაოსთან ერთად, რომელიც ანუ შიგნიას დაახლოებით ესეთი 10 ტუბიკია. ძალიან გემრიელი, ანუ პუდრის სახით არის ისიც და კიდევ გვაქვს მაჩა კურკუმასთან ერთად. რომელიც ასევე ანუ განსხვავებული, ანუ უფრო სანერებლების გემო აქვს და ძალიან მოსწონთ ეს არომატიც. თანამედროვე მსოფლიოში ძალიან უყვართ მაჩა, იმიტომ რომ ძალიან მრავალი ვარიაცია კეთდება მისგან. ერთ-ერთი არის თეთრი შოკოლადი, რომელიც მგონი ჯერ არც ყოფილა ქართულ ბაზარზე, თეთრი შოკოლადი მაჩასთან ერთად ძალიან გემრიელია და ეს განსხვავებული გემო აქვს. ასევე მაჩა არის სენჩასთან შერეული, სენჩა არის ერთ-ერთი მაღალი ხარისხის მწვანე ჩაი. და მაჩა სენჩა ერთად უკვე ორგანიზმზე ძალიან დადებით და ძალიან სასარგებლოდ მოქმედებს და შეიძლება ვთქვათ რომ ერთგვარი ორგანიზმის გამწვენდიც კი არის ეს ჩაი. ასევე მაჩა არის გენმაიჩასთან შერეული, გენმაიჩა არის ასევე იაპონური ჩაი, რომელსაც დამატებული აქვს მოხალული ბრინჯი. კიდევ მაჩაში სახებ მაჩა გვაქვს ესეთი სახით, რომელიც გამოიყენება ნამცხრებში, მაფინებში და ნაყინის ზემოდანაც კი მე ნაყინი გამესიჭოს და არის უგემრიელესი და ძალიან განსხვავებული. განცა მაჩა. მაჩას მომზადების წესი პირადად უნდა მასწავლოთ, ამის პირობა უნდა დავიტოვო ქალების ნარატივის დღევანდელ ეთერში, იმიტომ რომ იმდენად მრავალფეროვანია და იმდენად მადის აღმძვრელი და იმდენად კარგად გადმოგცემს სწორედ ამ მიმართულებას, რომ პირადად უნდა მივიღოთ თქვენგან გაკვეთილები მაჩას მომზადების წესთან დაკავშირებით. მაძლევთ ამის პირობას? პირობას ვსწრებთ. პირობას გაძლევთ, რომ ერთად მომზადებთ მაჩას და ზუსტად ვიცი, რომ ძალიან შეგიყვარდებათ, იმიტომ რომ უფრო ამბავია, უფრო ტრადიცია, ვიდრე ჩვეულებრივი ჩაი. ანუ მერიდება კიდევაც ჩაი რა უწოდო, იმდენად ძალიან სასარგებლო და ეპოქა, ფაქტობრივად და ისტორია. კი ბატონო, რიტუალურიც ამასობაში ჩვენ აუცილებლად შევიგრძნობთ ამ რიტუალის ბენეფიტებს გვანცასთან ერთად, რომელიც სულ ცოტა ხანში კვლავ შემოგვიერთდება ცხადია ქალების ნარატივის სერიალში, გელით კვლავ მორიგი სასარგებლო და მნიშვნელოვანი ინფორმაციით. ეს იყო გვანცა სარალიძე, პალედეტეს ექსპერტ კონსულტანტი, პალედეტედან მადის აღმძვრელი ინფორმაციით, რომელიც კვლავ გაჟღერდება არაერთგზის ქალების ნარატივის სერიალში. მცირე სარეკლამო ბლოკის დროა, უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით სულ ცოტა ხანში და საინტერესო სტუმართან ერთად დაგველოდით. რეკლამის შემდეგ, როგორც დაკვირდით, უკვე უცხოეთში განვითარებული მოვლენებით ბრუნდებით, ნიუ-იორკის გენერალურმა პროკურორმა ერიკ შნაიდერმა თანამდებობა მას შემდეგ დატოვა, რაც ჟურნალ The New Yorker-მა გამოაქვეყნა სტატია, სადაც 4 ქალი მას სექსუალურ შევიწროებაში ადანაშაულებს. CNN-ის ცნობით გენერალური პროკურორის განცხადების შემდეგ მანჰეტენის პროკურატურამ შნაიდერმენის წინააღმდეგ დაწყებული ბრალდებების გამო გამოძიება დაიწყო. შნაიდერმენი დემოკრატიული პარტიის ამომავალ ვარსკვლავად იწოდებოდა, ის აკრიტიკებდა პრეზიდენტ დონალდ ტრამპს და აქტიურად იცავდა ქალთა უფლებებს, მათ შორის ჩართული იყო Me Too კამპანიაში. შნაიდერმენის გადადგომას წინ The New Yorker-ის სტატია უწყობდა, როგორც უკვე აღნიშნეთ, სადაც 4 ქალი მას ფიზიკურ ძალადობაში ადანაშაულებდა. The New Yorker-ის ცნობით მენინგ ბერიში და სელვარდ ნამი ამბობენ, რომ ნიუ-იორკის 10 უკვე ყოფილი გენერალური პროკურორი მას სცემდა და ამის გამო მოგვიანებით სამედიცინო დახმარებაც დასჭირდა. ამასთან ისინი ამბობენ, რომ შნაიდერმენი მათ სხვა მუქარებთან ერთად ტელეფონის მოსმენითაც ემუქრებოდა. CNN-ის ცნობით სელვარდანმა თქვა, რომ მას შემდეგ რაც აღმოაჩინა, რომ არსებობდნენ სხვა ქალები, რომლებსაც შნაიდერმენი ავიწროებდა, ის დაფიქრდა იმაზე, ვინ იქნებოდა შემდეგი. კიდევ 2 ქალი, რომელიც სტატიაში ანონიმურად ამჯობინებს დარჩენას, ადანაშაულებს შნაიდერმენს ფიზიკურ ზეწოლაში. The New Yorker-ის ცნობით ერთ-ერთი მათგანი პროფესიით პროკურორი გახლავთ, რომელიც ნიუ-იორკის პროკურატურაში მაღალ თანამდებობას იკავებდა. ალბათ მოხდება კიდევ საქმის განვითარება და ჩვენც არ ჩამოვრჩებით მოვლენების განვითარებას. უკანონობა, უკონტროლობა და მეტწილად საზოგადოების უყურადღებობა უამრავ ბავშვს წარმოუდგენლად რთულ ვითარებას შეაგდებს. ასეთი მდგომარეობის შესახებ ცნობიერების ასამაღლებლად ერთ-ერთი
ერთ-ერთი გავრცელებული მიდგომა ვიდეორგოლის შექმნა ორგანიზაცია Save the Children-მა, რომელიც ცდილობს მსგავსი მდგომარეობებიდან უდანაშაულო ბავშვების დახსნას და მათთვის უკეთესი მომავლის უზრუნველყოფას სააგენტო Y&R-თან თანამშრომლობით მომზადებული ემოციური სარეკლამო ვიდეორგოლი გავრცელა, რომლის ნახვის საშუალება ახლა ეძლევა ჩვენს მაყურებელს. ამასობაში ამერიკის შეერთებული შტატების პირველი ლედი მელანია ტრამპი ახალ კამპანიას იწყებს, რომელიც ბავშვებისთვის სოციალური, ემოციური და ფიზიკური ჯანმრთელობის მნიშვნელობის სწავლებას ისახავს მიზნად. პროგრამა „იყავი უკეთესი Be Best“ მიმართული იქნება ჯანსაღი ცხოვრების წესის განვითარებაზე, სოციალური ქსელების სათანადო გამოყენებასა და ოპიოიდების ბოროტად გამოყენებასთან ბრძოლაზე. მანამდე ამერიკის შეერთებული შტატების პირველი ლედი ამბობდა, რომ კიბერბულინგის წინააღმდეგ მუშაობას გეგმავდა და მოუწოდა ყველა სოციალურ ქსელებში ისეთი ღირებულებების განვითარებისკენ, როგორიცაა ურთიერთდახმარება, სიკეთე, თანაგრძნობა და პატივისცემა. თუმცა კრიტიკოსებმა უკვე დასვეს კითხვა, შეასრულებს თუ არა მეუღლის რჩევას დონალდ ტრამპი, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ის აქტიურად იყენებს სოციალურ ქსელებს. ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი 2016 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში დამარცხების შემდეგ საცხოვრებლად ახალ ზელანდიაში გადასვლის საკითხს განიხილავდა. გამოცემა The New Zealand Talent-ის ცნობით, ამის შესახებ კლინტონმა თავისი მემუარების წიგნის პრეზენტაციაზე ქალაქ ოკლენდში განაცხადა. მკითხველებთან გამართულ შეხვედრაზე კლინტონმა აღნიშნა, რომ მიიღო ბევრი შეთავაზება ახალზელანდიელი მეგობრებისგან და ცოტა ხანს იფიქრა ამაზე, თუმცა საბოლოოდ ამერიკაში დარჩენა გადაწყვიტა, ვინაიდან კიდევ ბევრი რამ ჰქონდა გასაკეთებელი. ამასთან ჰილარი კლინტონმა გამოთქვა ვარაუდი, რომ ამერიკის მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებზე, რომელიც 2020 წელს გაიმართება, ტრამპის ციებ ცხელება ჩაქრება. ნახოთ აქაც როგორ განვითარება მოვლენები, ცხადია ვიქნებით მოვლენების ეპიცენტრში. პრინცი ჰარი და მისი საცოლე მეგან მარკლი პირველ საქორწინო ცეკვას სუიტნი ჰიუსტონის სიმღერაზე I Wanna Dance with Somebody-ზე შეასრულებენ. ამის შესახებ მირორი წერს, ბრიტანული გამოცემის ცნობით საქორწინო სიმღერების პლეილისტი მხიარული და სიცოცხლით სავსე იქნება. მასში ჰიუსტონის სინგლის პარალელურად გასული საუკუნის 80-იანი წლების ყველაზე პოპულარული ჰიტებით შევა. ქორწილში ასევე სპეციალური სტუმარი იქნება ელტონ ჯონი, რომელმაც საგანგებოდ სამეფო ქორწილისთვის ლას-ვეგასში დაგეგმილი კონცერტი გააუქმა. გამოცემამ სამეფო კარის წყაროებზე დაყრდნობით უარყო გავრცელებული ცნობები საქორწინო ცერემონიაში ჯგუფ Spice Girls-ისა და Coldplay-ის მონაწილეობის შესახებ. პრინცი ჰარისა და მეგან მარკლის ქორწილი კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, 19 მაისს გაიმართება, ახლოვდება ეს პერიოდი, რომელზეც მთელი მსოფლიო საუბრობს. და რამდენიმე წამში უკვე მორიგი სტუმრების ბლოკი, მორიგი აქტუალური და სასარგებლო რჩევები, რა თქმა უნდა, სტუმართან ერთად, რომელიც უკვე კულისებშია და ელოდება საკუთარ ნარატივს. დაგველოდეთ. Tina Browni, ჟურნალისტი, ჟურნალის რედაქტორი და talk-show The Diana Chronicks-ის ავტორია. ბრაუნი 1953 წელს დაიბადა ბრიტანეთში. 2005 წელს კი ამერიკაში გადავიდა საცხოვრებლად. 17 წლის ასაკში ჩააბარა ოქსფორდის უნივერსიტეტში და ინგლისური ლიტერატურის ფაკულტეტის ბაკალავრის ხარისხის დიპლომი აიღო. აქტიურად იყო ჩართული უნივერსიტეტის ჟურნალის საქმიანობაში. სტუდენტობის ასაკში ასევე თამაშობდა უნივერსიტეტის თეატრალურ დასშიც. 25 წლის ასაკში გახდა ჟურნალ თეთლერის 1994-92 წლებში კი ჟურნალ Vanity Fair-ისა და The New Yorker-ის რედაქტორი. 2000 წელს ბრაუნმა ბრიტანეთის იმპერიის მეთაურის ორდენი მიიღო საზღვარგარეთ ჟურნალისტად მსახურებისთვის, ხოლო 2007 წელს ჟურნალისტთა დიდების ხეივანში შევიდა. 2008 წელს მიიღო ჯორჯ პოლკის და 10 ეროვნული ჟურნალის ჯილდო. იმავე წლის ოქტომბერში ბრაუნმა ბარი დილერთან თანამშრომლობით დააფუძნა ამერიკული news website The Daily Beast, რომელიც 2010 წლისთვის ამერიკული ყოველკვირეული news ჟურნალი გახდა. 2013 წლის სექტემბერში ბრაუნმა დატოვა ჟურნალის რედაქტორის პოსტი და ახალი Tina Brown Media გახსნა, Media Beast-თან ერთად. ბარაკ ობამას პრეზიდენტობის პერიოდში ბრაუნმა მხარი დაუჭირა ერთსქესიანთა ქორწინებას. ასევე ის Women in the World-ის ყოველწლიურ მსოფლიოს სამიტზე ქალთა უფლებებს ანჯელინა ჯოლისთან, შერილ სენდბერგთან და კრისტინ ლაგარდთან ერთად იცავდა. 21 საუკუნის მთავარი გამოწვევები, რომელიც ნევროლოგიურ პრობლემებში აისახება და ადამიანის ჯანმრთელობისთვის სახიფათო ხდება, მსუყე გამოცდილება და მნიშვნელოვანი რჩევები რესპონდენტისგან, რომელიც უკვე მზადაა ნარატივისთვის, როგორც უკვე აღნიშნეთ, ნევროლოგი გვანცა გიორგაძე სტუმრად გადაცემაში. დღეს ძალიან ბევრი გვანცა ყავს გადაცემაში, ძალიან მახარებს, სურვილის ჩაფიქრება შეგვიძლია, პირდაპირ შეიძლება ითქვას. გვანცა, უღრმესი მადლობა მოგბრძანებისთვის და დროის გამონახვისთვის, ისედაც გადატვირთულ სამუშაო გრაფიკში. ვიცით თქვენი გრაფიკი. მადლობა მოწვევისთვის. მე ვფიქრობ, რომ თქვენი გადაცემის არსებობა გენდერული თანასწორობის იდეის
იმედიისთვის ძალზე მნიშვნელოვანია. უღრმესი მადლობა. ჩვენ ვცდილობთ, რომ ყველა აქტუალური და მნიშვნელოვანი საკითხი მოვიცვათ. ცხადია. გვანცა, დამეთანხმებით ალბათ დღეს 21 საუკუნის მთავარი ერთ-ერთ პრობლემაზე უძილობაზე მინდა გავამახვილო ყურადღება და სწორედ ამ თემით დავიწყო დიალოგი. კომპანია მედისის თანამშრომლობის მიერ ჩატარებულ კვლევას გადავაწყდი, რომლის მიხედვით რეგულარულმა უძილობამ 6 საათზე ნაკლები ძილია რეგულარული უძილობის განსაზღვრელი იდენტიფიკატორი, როგორც იქ წერია, შეიძლება ისეთივე შედეგები გამოიწვიოს, როგორც ალკოჰოლის ჭარბმა რაოდენობამ, ასე დროს ნევროლოგიური პრობლემები იჩენს თავს. რა რისკები არსებობს თქვენი გადმოსახედიდან და რამდენად ხშირად მოგმართავენ სწორედ ამ პრობლემით პაციენტები დღის განმავლობაში? ძილის დარღვევა არის ერთ-ერთი ყველაზე ხშირი მიზეზი ამბულატორიულ ნევროლოგიაში პაციენტთა მომართვიანობის. ზოგადად ბოლო წლებში მომატებული, ასე ვთქვათ, ფოთვითი აშლილობების, მომატებული ნევროზული რეგისტრის დაავადებების პარალელურად ძილის დარღვევა, რა თქმა უნდა, ერთ-ერთ მნიშვნელოვან და წამყვან სამედიცინო პრობლემად რჩება. ოღონდ ჩვენ უნდა განსაზღვროთ, რას ნიშნავს ძილის დარღვევა, ასევე ძილის დროის განსაზღვრა ყველასთვის არის ინდივიდუალური. არ შეიძლება ყველა ადამიანს მივუსადაგოთ რამდენი ხანი ან როდის უნდა ეძინოს მას. ძილის ზოგჯერ მიიჩნევენ ძილის რეჟიმის დარღვევასაც, როდესაც არ არის დარღვეული საათების რაოდენობა, ანუ ადამიანს დღე-ღამეში 24 საათის მანძილზე ძინავს შეიძლება 6-7 საათი, ოღონდ ეს საათები გადანაცვლებულია დღის საათებში, ანუ დარღვეულია ძილის რეჟიმი. რაც შეეხება იმას, როგორ გავუკლავდეთ ძილის დარღვევას, ალბათ ყველაზე მეტად მაყურებელს აინტერესებს დამოუკიდებლად, როგორ შეიძლება ებრძოლოს ჩაძინების დარღვევას ან ძილის უწყვეტობის დარღვევას. მანამ ვიდრე, ვთქვათ, მიმართავთ ექიმს, ან მანამ ვიდრე დავიწყებთ რაღაც მედიკამენტების გამოყენებას, ერთ-ერთი უმთავრესი და ყველაზე მნიშვნელოვანია ეგრეთ წოდებული ძილის ჰიგიენის დაცვა. მე გაგაცნობ ძალიან მარტივ რამოდენიმე წესს, რომლის შესრულებამაც შესაძლებელია თავიდან აგვაცილოს ისეთი პრობლემა, როგორიც არის უძილობით გამოწვეული შემდგომი სტრესი, გადაყრილობა და ასე შემდეგ. პირველი ყველაზე მნიშვნელოვანი სწორი და ჯანსაღი ძილისთვის არის შევარჩიოთ ერთი და იგივე დრო, როდესაც ვწვევით დასაძინებლად და როდის ვიღვიძებთ. ანუ დავიძინოთ ერთ დროს, გავიღვიძოთ ერთ დროს. ეს უწყობს ხელს თავის ტვინში იმ პატერნის ჩამოყალიბებას, რომ როგორც კი მოდის საძილე დრო, მაშინვე ორგანიზმი ემზადება შინაგანად. რამდენი ხანი სჭირდება ამ მომზადების პროცესს, ანუ რამდენი ხანი უნდა დავიცვათ ეს რეჟიმი? რაც უფრო მეტი უკეთესი, მაგრამ საშუალოდ 2-3 კვირა საკმარისია იმისთვის, რომ ჩამოყალიბდეს ორგანიზმში ეს დაგეგმილი, ასე ვთქვათ, დაძინების დრო. ღამის ძილია აუცილებელი თუ დღის განმავლობაში შეგვიძლია ჩამოვაყალიბოთ სწორედ ეს რეჟიმი? ზოგადად ადამიანთა უმეტესობისთვის ცირკადული რიტმი, ანუ ღამის ძილი არის უმნიშვნელოვანესი, მაგრამ არის მცირე რაოდენობა ადამიანების, რომელთათვისაც ესე არ არის და გადანაცვლებულია, ასე ვთქვათ, ეს რიტმი და შესაძლებელია დილის ძილით ან დღის ძილით ინაზღაურებდნენ, ასე ვთქვათ, საერთო ძილის დანაკლისს. მაგრამ უმრავლეს შემთხვევებში, რა თქმა უნდა, ეფექტურია დაძინება ღამის 10-11 საათიდან დილის 7-8 საათამდე. ეს არის ყველაზე კარგი პერიოდი, ასე ვთქვათ, გამოძინებისთვის და დღის შემდგომი პროდუქტიულობისთვის. საძილე პრეპარატების თვითნებურად მიღებას სადამდე მივყავართ? ამ პრობლემებითაც თუ მოგმართავენ პაციენტები ხშირ შემთხვევაში? რა თქმა უნდა, ესეც ხშირია. საძილე პრეპარატების თვითნებური, უსისტემო და ხშირი გამოყენება იწვევს ძილის შემდგომ უფრო მეტად და უფრო მკვეთ დარღვევებს. ამიტომ კიდევ და კიდევ ვიდრე საძილე პრეპარატებს მიმართავთ, ძილის ჰიგიენის რამოდენიმე პუნქტის დაცვა შედარებით უფრო ძნელია, რა თქმა უნდა, ვიდრე ერთი აბიწამლის გადაყლაპა, მაგრამ ბევრად უფრო ეფექტური და ბევრად უფრო ხანგრძლივ მოქმედი. გარდა ერთი და იგივე დროს დაძინება და გაღვიძებისა, მნიშვნელოვანია ასევე ძილის წინ განტვირთვა, მაგალითად სუფთა ჰაერზე სეირნობა, საკვების რეჟიმის შენარჩუნება და ყველაზე მნიშვნელოვანი პირობა, არასოდეს არ უნდა დავრჩეთ საწოლში, მაშინ როდესაც არ გვეძინება. მაგალითად, ჩაძინების დარღვევის ერთ-ერთი ყველაზე ხშირი მიზეზი არის ეგრეთ წოდებული საწოლში ტრიალი. თუ 15-20 წუთის შემდეგ, მაქსიმუმ 1 საათის შემდეგ ძილი არ მოვიდა, უმჯობესია ავდგეთ, გავიაროთ, წიგნი წავიკითხოთ, გავისწრებოთ. ეს მოგვიწევს შეიძლება ღამეში 3-4 ადგომამ, მაგრამ ასე ჩვენ ვაყალიბებთ პირობის რეფლექს თავის ტვინში, რომ საწოლი არის მხოლოდ ძილისთვის და არ არის დამკვეთმელი. წარმოვიდგენია რამდენი აქტუალურ პრობლემას და საკითხს შეეხეთ ახლა თქვენ ამით. თუმცა არის პერიოდები, როცა გვეზარება საწოლიდან ადგომა და კოტრიალი გვირჩევნია ადგომას და საქმე დაკავებს. აი ეს იწვევს უძილობას. ეს არის თავი პრობლემა. კიდევ ერთ-ერთი პრობლემა. დამამშვიდებელი მცენარეული საშუალებები რა როლს ასრულებს აქ და დამამშვიდებელი მცენარეული საშუალებები
რომლებიც გაიცემა ურეცეპტოდ, რა თქმა უნდა, შესაძლებელია რაღაც გარკვეული პერიოდულობით იქნას გამოყენებული ექიმის გარეშეც. მაგალითად, ისეთი მცენარეები, ისეთი პრეპარატები, რომლებიც შეიცავენ ყუნელს, შავბალახას და ასე შემდეგ, კატაბალახას, ესეთი პრეპარატების გამოყენება ყველას შეუძლია ნებისმიერ შემთხვევაში ხანმოკლე ძილის დარღვევით მიმდინარე სტრესული სიტუაციების დროს. რას ახლავს ძირითადად ძილის დარღვევა? ძილის დარღვევა ახლავს სტრესულ მდგომარეობებს. ხო, თუ რა თქმა უნდა, ეს არ არის ეგრეთ წოდებული ორგანული ინსომნია და დაავადება ინსომნია. თუ ეს არის არაორგანული, ასე ვთქვათ, სტრესთან დაკავშირებული ძილის დარღვევა, ასეთ შემთხვევაში შესაძლებელია გამოვიყენოთ ხანმოკლე პერიოდში მცენარეული კომბინირებული დამამუშავებელი. იმდენად კომპეტენტურად და მნიშვნელოვნად გვესაუბრებით, მინდა რომ ხანგრძლივი იყოს ჩვენი საუბარი და ეტაპობრივი სხვადასხვა თემებს შევეხებით სხვა გადაცემებში. ნევროლოგია ფართო მცნებაა, ცხადია. თქვენ ძირითადად რა მიმართულებებზე მუშაობთ? ყველაფერს მოიცავთ? ძირითადად ამბულატორიულ ნევროლოგიაში პაციენტთა მომართვიანობის ყველაზე ფართო სფერო ეს არის თავის ტკივილები, ნევროზული სპექტრის აშლილობები, ასევე რადიკულოპათიები, ვერტებროგენული პათოლოგიები. ჩემი პირადი მიმართულება ეს არის ნევრკუნთოვანი დაავადებები, ელექტრონეირომიოგრაფიის სპეციალისტი გახლავართ და ამ პერიფერიული ნეიროპათიები არის ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, ჩემი პირველი მიმართულება. აი ჩვენ წინა ბლოკში ქეთისთან ერთად განვიხილავდით სწორედ საერთაშორისო განათლებას და მნიშვნელოვანია, როდესაც საერთაშორისო განათლებას იღებს პროფესიონალი, შემოდის, შემდეგ კვლავ ბრუნდება სამშობლოში და აქ ახდენს რეალიზებას. ძალიან კარგი, სწორედ ეს მიმართულება ფიქსირდება თქვენთანაც. უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის, ძალიან ბევრი საინტერესო რჩევისთვის, რომელიც გაგრძელდება ქალების ნარატივის სერიალში. კიდევ ბევრი რჩევა გვაქვს გვანცასგან მისაღები, ძალიან გასაგებიენით და მნიშვნელოვნად გადმოცემისთვის უღრმესი მადლობა მას. გვანცა გიორგაძე, ნევროლოგი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, ასეთი იყო დღევანდელი ნარატივი. ხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 11 საათზე. მორიგი მნიშვნელოვანი აურით, მნიშვნელოვანი კონცეფციით და საინტერესო საკითხების განხილვით. სასიამოვნო და საინტერესო ოთხშაბათს გისურვებთ ასევე ბედნიერად.